მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და ტაროს ვეკითხებით თქვენზე. Რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, თქვენზე რა აქვს გადაწყვეტილი, რა აქვს დაანზრახული თქვენთან მიმართებაში. Ოხო, ხო, ხო, რა საინტერესოა. Რაც იმან არ იცის, თქვენ უკვე გეცოდინებათ. Იმას გონია, რომ თქვენ არ იცით, თქვენ კი უკვე გეცოდინებათ ტაროდან. Tarodan gecodinebat qvelaperi, ras pikrobs, ras apirebs, ras gipirebt da asis shemdeg. Misi interesi, ra aris misi interesi tkventan mimartebashi. Ratom dagiakhovdat, ras gtkhovt da asis shemdeg. Nakhvt. Rogor khedat tkven orives. Tkven nervebs gishlit misi რაიცით გულგრილობა მისი არასერიოზულობა ვერა და ვერ დასერიოზულდა ეს ადამიანი არა და თქვენ გინდათ რომ სერიოზულად მიუდგეს ამ საკითხს თქვენს ურთიერთობას ამ პიროვნებას უნდა გართობა თქვენ გინდათ გასერიოზულება აბა ვნახოთ ერთი მისი ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში რას გრძნობს ეს პიროვნება რას გრძნობს ნუ ამოვიდა ესე თაიგულებით, რაღაცა პატარა საჩუქრით და ასე შემდეგ. Შეიძლება ეს თაიგული და საჩუქარი სულაც არ იყოს, მაგრამ უბრალოდ სიტყვით შეგაბათ. ტკბილის სიტყვებით. მოხიბლად შეგაყვარათ თავი. ვნახოთ ისევ კიდევ აქეთკენ. Მისი გრძნობები. Მისი გრძნობები. Აი აქ დავტოვოთ ეს, მისი გრძნობები და გადმოვიდეთ მოდით აქ. Ჩვენ თქვენ ძალიან კარგად ატყობთ ამ ადამიანს, რა გრძნობებით არის თქვენს მიმართ. Რომ ის დიდად არ გიშდება. Როგორც თქვენ გეყვართ ის, ისე არ უყვარხართ მას. Გესმით, რაღაც აი უთანასწორობა აქვს ზნობებში თქვენსა და მას შორის. Ну, მოდით ნახოთ ახლა რა ნახოთ იცით. А, არ დავუსვი შეკითხვა და ამიტომაც ამოვიდა უაზრო რაღაც კარტი. Დავსვათ ახლა ესეთი შეკითხვა. Ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. Პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ მისი ჩანაფიქრი რასურს რასურდა უბრალოდ რასურდა მართლაც მოეწონეთ მართლაც საინტერესო იყავით თქვენ მისთვის და ამ პიროვნებას რა ვიცი უნდა გითხრათ აინტერესებს უფრო ფინანსები ფინანსები ფული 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 მატერიალურ კეთილდღეობა აინტერესებს მე არ ვიცი ხოლმე თქვენ როგორი მდგომარეობა გაქვთ მატერიალური მაგრამ აქ ჩანს რომ კარგად ხართ, ფინანსურად კარგად ხართ, ძლიერი თქვენი საქმე გაქვთ, თქვენი შემოსავალი, თქვენი ბიზნესი გაქვთ. ხოლო ეს ადამიანი, ეს ადამიანი არის აი ძალიან რო ანიავებს ფულს, გესმით, უყვარს მოკლედ ბოჰემური ცხოვრება, ფული სჭირდება ამისათვის და სხვადასხვა აი სიამოვნება ძვირი უჯდება ამ პიროვნებას. ეს პიროვნება ერთგვარი მაგია. Თქვენს მიმართ იცით, ამ პიროვნება მოგნუსხათ, რაღაცნაირად აი ჩაგიგდოთ ხელში მის თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობებით ეს პიროვნება მანიპულირებას ახდენს თქვენსას. ეს ერთგვარი ენერგო ვამპირია თქვენს მიმართ. ეხლა ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ, როგორი გრძნობებით არის. Gartoba da gartoba, gartoba da gartoba, ai gartoba unda. Gartoba da puli, puli da gartoba. Imitom githarit, ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ai nahit. Namdvili Don Juani, namdvili Mekaltane, ai gartoba. Kalis datqveba, ase vtkvat, tkbilis sitqvebit da alersit da moperebit da sachukrebit, sheuzlia am pironebas. Nu, mama kaci ara, monadire mama kaci, samparoshi mama kaci ari monadire, khalkhma. Es bunebam ese moitana, ese shekhna, mamri aris monadire. Am svane ert rogor gamravdeboda katsobrioba, kho? Mama kaci rom ar ipos aseti. Rom ar khondes khalis interesi. Vera, ver gamravdeboda. Ase modis tavidan dghemde. Es ari buneba. Ese shekhna, es organizmi samparo. Მე მაინტერესებს ახლა ამ პიროვნების გადაწყვეტილება ბოლოს და ბოლოს რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში ნახოთ
Rakt, când ați spătilit cu întâlnim martebași, șevekit hot. Acțiunea este o situație ecuzianis tăsebi. Espirul nu păcănt tico să gata ai nostalgia și ți tragat arsulis picrebit, arsulis nostalgia. Nu tragat nerat, șiunt garip irovneba. Vărsed gaiți xovre pași gesmit, și lba dam tavra umaglesit erti ori. Nu tragat să ganat leba ux mirebuli magram. Șno maripati. Ეს am adamians araxus, verga moirena este la peri. Și el bar arată zi de amuki de buli an musat evze, an alcohol ze. Es ugos hotema, magram și el bar misi unebis opobaci os mizezi, rom isari și unt garida, veric eneps avis ganat lebeps, tatavis am diplomeps. Nahotaba am pirovnebis survi, rom tkvens gverdit e os sol da sol. Nahot tkvens gverdit oh. Am avut video cu mesame piri, eșele bai os misi deda, an zveli și apare buli an soli. Și el bezga solgana și obi aiska, se mocret cali de gaz, zahalia nisem cațrat, es cali arari petinieri, tau iscuri, la gaz eti pirit schovre bab, sugoi gavlili, și el bez opili soli, și el ba deda i os romelic ușlis, hels kventan urtiertoba și zahalia n cațrat gaz. Შეიძლება ყოფილი ცოლი იყოს, რომელიც ასევე ხელს უშლის ყოფილია, მაგრამ ძალიან ცხვირსყოფს აი ამ თქვენი პარტნიორის ცხოვრებაში. Ნუ რაღაცა ვალდებულებები მაინც აკავშირებთ აი ამ ყოფილ ცოლ ქმარს. Ესეც შეიძლება. Ნახოთ ახლა გადაწყვეტილება ამ პიროვნების რას გადაწყვეტავს ბოლოს თქვენთან სერიოზულ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ნახოთ. Razgadați-vă, ai rogori dreiscați, ai drevandelul biscați, ai iseți horob, sticos, drevandeli, dreios, misiți horob, bolo dre. Ai verzreba siamovnebit, verzreba pulit, verzreba nu ragat gartobit. Da, scoateți-vă, mi-a dat chitrat, e sari gadaci arbebulu, bada sam varus, arabitari gadaci arbebulu, armosons, zedmet oba, armosons. Nahot ეხლა rasmoutans ampironibas este metopan. Rasmoutans, aiamas. Aiamas moutans este metopan. Dadgeba, iseti momenti mischoreba și rom. Rahatsnerat ciamoham te paicit. Rom, gasakani agare kneba și ilba rahat finanse bit da cargos și ilba. Și ilba bevri rami da cargos da. Avem nahot tkventan mimarteba și. Oi, nahet esmi urebda. Espirul ne va da atgeba arcevanist inașe, romel arcevanze gaketos, ai roit cu anuke, sasit soclo arcevanzia sau pari, rom gadarces, ori arcevani, nahet, ai es. Da, vera kete tvercerce, gadat cu atilibas. Nahotaba, kventan, kventan tu schvastan, nahot. Vis dar ceva, tkven dak ceva, tu schvas, erti est kven. Schvas, est schva, vom nahot. Tkven tan, schvas tan. Schvas tan a kavshireps, nu ragaca, kavshirebi aks, eseti biurokrati uli ragaca sabutebi, kanonis mieri, mi upikro pro colia. An opili coli, an ragaca pasuhis gobloba am coltan, am kaltan da kavshirebit. Holo tkven tan a kavshireps upro gartoba. Cartobat kvengan argadis. Espirone babab na hoterti. Gas vlad kvengan tu aris tu chans. Kvengan gas vlad tu chans na hot. Ezei, vincehla, șemo vertren. Saubrot, kvens partnioze, ras picrops. Ras picrops racunda icodet kvenda. Andros ici starom. Da, masgoniarom tkvenaricit. Andros tkvengeunibat starom. Am simartles. Ras picrops is. Rasa pireps, misi interesi, misi navigebi, da se șemdec. Rasa pireps este pirovnoba, razgi pirept. Ai, razgi pirept, mama valși, razgi pirept, nahot. Razgi pirept, mama valși, șef hedot, erti. Erti, ori, da, sami. Erti, ori, da, sami. Ce mu cargo?
თქვენთან აკავშირებს ძალიან დიდი ლტოლვა, როგორც ქალთან, აი პირდაპირ არ ვიცი, უზარმაზარი მიზიდულობა, მუხტი, სასწაული. ნახეთ. კვეთხების რა ინდიჩანს აქ? ტემპერამენტიანი, სიყვარულის, რომანტიული ურთიერთობის მოყარე. Მაგრამ მე მგონი თქვენ გადიხართ მისგან, რაღაც ისე ჩანს ქალი, რომელიც ზურგშექცევით დგას. Მე მგონი თქვენ წინდებათ ეს პიროვნება და გადიხართ მისი ცხოვრებიდან, რაღაც ესე ჩანს ჩემო კარგებო. Მოკლედ აი ესეა. Ესე იგი, როგორც ჩანს, აქ გაგინელდებათ გრძნობები, რაღაცა მობეზრების ფაქტორი. Მობეზრების რაღაცა ესეთი ნიშნებია რა. Ხო, ანუ აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა საბოლოოდ და თქვენ ალბათ შეიძლება ეს გაგეხარდათ კიდევაც, იმიტომ რომ განთავისუფლდებით ამ გაურკვეველი რაღაც კითხვის ნიშნებიანი ურთიერთობით, რომ არის და არც არის თქვენს გვერდით. თქვენ დაისვენებთ ამ ურთიერთობიდან. Დამიჯერეთ მე თქვენ, დაისვენებთ ამ გაურკვევლობიდან, რომ ხან არის და ხან არ არის, ეს უკვე ქალის თავმოყარეობაზე მოქმედებს, ხო ესეა, დამეთანხმებით ალბათ. აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემო კარგებო თქვენთვის და ვისაუბრეთ თქვენს კონკრეტულ პიროვნებაზე, რომელიც ცოტა არ იყოს გაწვალებთ, ხან რომ გამოჩნდება, შეიძლება ორი კვირა გავიდეს, მერე გამოჩნდეს, შეიძლება არც გამოჩნდეს და ასე შემდეგ. ბოჰემური ცხოვრებით ცხოვრობს, აინტერესებს ფული მხოლოდ, მატერიალური კეთილდღეობა და იმასაც კარგად ხვდებით, რომ ამ პიროვნებას გართობა აინტერესებს, თუმცა მოსწონხართ მართლაც როგორც ქალი და არა როგორც სერიოზული ურთიერთობისთვის. Მას ყავს ყოფილი ცოლი და შეიძლება ცოლიც და პასუხისგებლობას უცნობს იმ ქალის მიმართ. ის ქალი უბრალოდ არ უშვებს მაგას, აი ესე ყავს, აი ჩაჭერილი როგორც აი მარწუხები ესე აქვს. მოკლედ, სხვისი კაცია რა, სხვისი კაცია. Ასე რომ ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურე, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, უფრო ზუსტი ინფორმაცია, უფრო პირდაპირი ინფორმაცია, უფრო შეულამაზებელი ინფორმაცია გამოგეცემათ, ასე ვთქვათ, ტაროდან თქვენ. ჩემი საშუალებით მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. აი ასე ჩემო კარგებო, ტარო იქნება ჩვენ შორის და თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.